ედგა საქართველოს გერმანიას შორის ერთობლივი ბიზნეს ფორუმი, რომელსაც გერმანიის მხრიდან ესწრებოდა 150-მდე ბიზნესმენი, ასევე საქართველოდან ჩამოსულები არიან გერმანიაში დაახლოებით 30-მდე ბიზნესმენი. საქართველოს დელეგაცია იმედოვნებს, რომ დღეს გამართული ბიზნეს ფორუმის შემდეგ და უკვე მიღებული ასე ვთქვათ შეტყობინებების შემდეგ მნიშვნელოვნად გაუმჯობესდება და გაიზრდება საქართველოში გერმანული ინვესტიციები და დღეს გერმანულმა მხარემ გამოთქვა გარკვეული მიმართულებებით სურვილი, რომ ჩაერთოს და ითანამშრომლოს ქართულ ბიზნეს სექტორთან. დღეს ბიზნეს ფორუმის წარმომადგენლებს სიტყვით საქართველოს პრემიერ-მინისტრთანაც მიმართა. გიორგი კვირიკაშვილმა ისაუბრა ქვეყანაში არსებულ ბიზნეს გარემოზე და იმ ცვლილებებზე, რომელიც ამ კუთხით კანონმდებლობაში განხორციელდა. წარსულში საქართველოში დამოუკიდებელი სასამართლო სისტემის არარსებობა ქვეყანაში დემოკრატიულობის დონისთვის მნიშვნელოვანი გამოწვევა იყო. ამჟამად ჩვენ კონცენტრირდებით დეპოლიტიზებული პოლიციისა და დამოუკიდებელი პროკურატურის შენებაზე. ასევე მტკიცედ გვწამს გამოხატვისა და მედიის თავისუფლება და მიგვაჩნია, რომ ამ თვალსაზრისით მნიშვნელოვან პროგრესს მივახციეთ. ფრიდომ ჰაუსის მონაცემებით 2015 წელს საქართველო აღმოსავლეთ ევროპის ლიდერი ქვეყანაა, ხოლო საქართველოს მაჩვენებლები ამ კუთხით მნიშვნელოვნად გაუმჯობესდა. გამოხატვის თავისუფლების მიმართ ჩვენი თავდადება სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია. წელს ოქტომბერში დაგეგმილი საპარლამენტო არჩევნების გათვალისწინებით 2012 წლის შემდეგ ჩვენ ჩავატარეთ თავისუფალი არჩევნები, როგორც ადგილობრივ, ისე საპრეზიდენტო დონეზე. მოუთმენლად ველიც ადამკვირვებლო მისიას, რათა უზრუნველყოთ, რომ 2016 წლის არჩევნები საქართველოს ისტორიაში ყველაზე თავისუფალი და სამართლიანი იყოს. Investors could have a look at მოხარული ვარ, რომ დამპატიჟეს ამ მნიშვნელოვან ღონისძიებაზე, რომელზეც გერმანელ ინვესტორებს მიეცემათ საშუალება გაიგონ საქართველოს შესახებ და იმაზე, თუ რა განხორციელდა ამ ქვეყანაში ბოლო 10 წლის განმავლობაში. ჩვენი კომპანია Heidelberg Cement საქართველოში უკვე 10 წელია მოღვაწეობს. ჩვენ უკვე მოვახდინეთ დაახლოებით 50 მილიონი ევროს ინვესტიცია და მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ მომავალი 2 წლის განმავლობაში კიდევ 25 მილიონს ჩავდებთ. გერმანელების მხრიდან ინტერესი მაღალია, თითქმის ყველა სფეროს უკავშირდება. მე ასევე მინდა გამოვყო ვაჭრობის სფერო და საქართველოსი დაინტერესებულები არიან საექსპორტო პროდუქციით, ასევე ისეთი სექტორებით, როგორიც არის ტურიზმი, წარმოება. განსაკუთრებით ამ საქართველოსთან ეკონომიკური ურთიერთობის გაღრმავება აქტუალური გახდა ღრმა და ყოვლისმომცველი სავაჭრო რეჟიმის შემდგომ და გერმანული კომპანიები უფრო და უფრო მეტად ინტერესებიან საქართველოს ბაზრით. მე ძალიან მოხარული ვარ, რომ ჩვენი მთავრობის 4-პუნქტიანი გეგმის ერთ-ერთი დასაყრდენი არის სწორედ განათლების რეფორმა და მე მჯერა, რომ ჩვენ ძალიან ბევრ ნაბიჯს გადავდგამთ ყველა საფეხურზე ჩვენი განათლების სისტემაში.